თუმცა შემდეგ მეგონი ყველა მაჟორიტარიტად ჩემს გარდა ასა დიდი მადლობა ბატონ გიორგის ვესაი პროლოგს იმისთვის რომ ხაშაი ბლოკით მომარხოს საქართველოს პარლამენტს და გაასაბუთონ რომ როგორც წარმოადგენს საბჭო მათ შეუძლიათ მომარხოს საქართველოს ამასთან რა თქმა უნდა ჩვენ ამ საკითხზე დიმჭირდებით და განვიხილოთ ძალიან მნიშვნელოვანი იყოს პროცესი გამჭვირვალე ხოლმე საპროცესო სამშობლოს პარტიის განმავლობაში და ჩვენ ამ მხრივ ეხმარებით და ასე ვთქვათ შემოშალების პროცესშიც და მე წარმოვადგენ ამერიკის შეერთებულ შტატების საერთაშორისო განვითარებას და უფრო ეფექტიანი. ჩვენ ვარცით მოგაცანებად წვენები და ამიტომ ჩვენ USAID გადადგმულ ნაბიჯა ჩეხოვთან და ინტენსიური კომუნიკაცია და არასასწორი პერიოდში როგორც ბატონო ანიმაც აღნიშნა ეს შეხვედრა ამ შეხვედრის იდეა წამოვიდა სწორედ იმ დღეს მართავ შეხვედრას USAID პროლოგის ფინანსური მხარდაჭერით და მათი ინიციატივით დღევანდელი შეხვედრა შეეხება უზენაესი სამართლის მოსამართლეთა არჩევასთან დაკავშირებულ საორგანიზაციო საკითხებს, ვინაიდან საინტერესოა ჩვენთვის ამერიკული გამოცდილება, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ ამერიკული მოდელის მიხედვით მოვახდენთ ჩვენს კომიტეტზე უზენაესი სამართლის მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენას. აქედან გამომდინარე ძალიან საინტერესოა ამერიკული მოდელის გაცნობა და სწორედ USAID უზრუნველყოფს პროლოგის, USAID პროლოგის მეშვეობით უზრუნველყოფილი იქნება ჩვენთვის ამერიკული მოდელის გაზიარება და გვექნება საინტერესო დისკუსია თუ როგორ უზრუნველყოფთ ჩვენ მაქსიმალურად გამჭვირვალედ უზენაესი სამართლის მოსამართლეობის კანდიდატების საკომიტეტო მოსმენას და როგორ წარიმართება ეს პროცედურა. დღევანდელ შეხვედრას დაესწრებიან საპარლამენტო უმრავლესობის წევრები, მართველი პარტიის წარმომადგენლები და ჩვენ ველით ძალიან საინტერესო მსჯელობას და განხილვას. ჩვენ ძალიან მალე საქართველოს პარლამენტში გვექნება ძალიან რთული და საპასუხისმგებლო პროცესი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევა და ჩვენ მოწოდებული ვართ, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალეთ, მაქსიმალურად დასავლური სტანდარტების დაცვით დავამტკიცოთ მოსამართლეები. სწორედ ამ მიზნით USAID-ისა და პროლოგის მხარდაჭერით ჩვენ დღეს ვეცნობთ ამერიკულ გამოცდილებას, რაც ფიქრობ დაგვეხმარება ამ პროცესის ღირსეულად წარმართვაში.